არის შესანიშნავი შემოქმედი. აი გადასარევი ფალბატონი, ძალიან კარგი კერამიკოსი, ნუ რა ვიცი, ხატვარი რაღაც. შეუძლებლად კარგი. ეს გამოფენა ძალიან საინტერესოა, განსაკუთრებით იმით, რომ აი ესეთი რაღაც კავშირი იქნება თბილისსა და ბაქოს შორის, აი ესეთი ძალიან საინტერესო ხიარული და მე მგონი ახამდე ესეთი რამე არასდროს არ ყოფილა. რა აი ესეთი სიტყვა, რომელიც არის აქ დაგროვილი, ნატოს მიაქვს ბაქოში თავისი სარკეების მეშვეობით. თითქმის ყოველ წელს ვესწრები ნატას ერისთავის გამოფენებს და მინდა გითხრათ, რომ არასოდეს არ არის ეს გამოფენები მსგავსი. ყოველთვის და ერთი რამ შევნიშნე კიდევ, რომ გამოფენა, აი თქვა წლევანდელი გამოფენა არის ერთგვარი გაგრძელება წინა წლის გამოფენის, რაღაც სერიებადაც შეიძლება დავყოთ. აქ შემოდის ახალი მასალა, შემოდის ახალი იდეაც, შემოდის და თან იმავდროულად ჩვენ შეგვიძლია გავაერთიანოთ კიდევაც თემატურად ეს გამოფენები. აი ეს კაფეო შეინიშნება, ეს იდეური მხარე ყოველთვის ლიერი აქვს ხოლმე, ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს არის ხოლმე მხოლოდ ან სამკაული, ან ვთქვათ დეკორატიული ნივთი, რომელმაც შეიძლება ინტერიერი გაალამაზოს, ანუ ეს არის საკმაოდ ჩინაარსობრივი და დამაფიქრებელი და იმავდროულად აი ესეთ სანახაობა. საერთოდ ყოველთვის, როდესაც ნამუშევრები მაქვს საზღვარგარეთ, ვგრძნობ დაანდით პასუხისგებლობას და ამიტომ ეხლა მით უმეტეს პერსონალური გამოფენაა, მინდოდა კიდე უფრო მეტი შინაარსი და დატვირთვა მიმეცა ნამუშევრებისთვის. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ჩამესვა სარკეები, იმიტომ რომ ესეც საინტერესო ლეგენდა წავიკითხე, რომ სარკეს აქვს უნარი აირეკლოს დადებითი თუ არყოფითი ემოცია იმ ადამიანის, ვინც ამ სარკეს ჩაიხედავს და გადასცეს შემდგომ ადამიანს, ვინც ასევე იმავე სარკეს ჩაიხედავს. ამიტომ მე გამიჩნდა ესეთი სურვილი, რომ ეს ამ გამოფენაზე საქართველოში შემეგროვებინა პოზიტიური ემოცია ადამიანების და ეს დღევანდელი გამოფენა იქნებოდა ერთგვარი კეთილგანწყობის აქტი ქართველი ხალხისა აზერბაიჯანის საზოგადოების მიმართ.